როდის მოაშენეს საქართველოში თამბაქო, საიდან შემოდიოდა თბილისში ასანთი, სად მიემართება საგასტროლო ანსამბლი შავნაბადა და სხვა საზროვნოს და სანახავს დღეს ჩემი გუნდი TV პირველზე წარმოგიდგენთ. დაბრუნება მშობლიურ გარემოში და ძველი პოზიცია ახალი დატვირთვით. გაგა ჩხეიძე, თბილისის საერთაშორისო კინოფესტივალის დირექტორი, საქართველოს კინემატოგრაფიის ეროვნულ ცენტრს უხელმძღვანელებს. ახალი დირექტორი, ახალი დაპირებებით და სამწლიანი ხედვით გადაცემაში პირველამდე. სამების ტაძრის შემდეგ ქართველი ხალხის მეორე ავტოპორტრეტი. კვირას 12 მაისს ივერიის ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძარი იკურთხება. ეს არის ცენტრი, სადაც კულტურა, განათლება, რწმენა ერთად იხრის თავს. ღვთისმშობლის წილხდომილობის დღესასწაული და უნიკალური პროექტი, რომელიც მთელ საქართველოს აერთიანებს. ტრიო ბალადას ახალი შემადგენლობა, ახალი რეპერტუარი და მზადება ალბომისთვის. ზუკა ბახტაძე ბალანჩივაძე, ბაჩო მაღლაკელიძე და ლევან ქუთათელაძე ქართული სიმღერებით. სამუშაო კვირის ბოლოს ტრადიციული მუსიკალური პარასკევი გადაცემაში პირველამდე. ირილით მითხარი, რამელი სოდვია, სონა კარგი ხარ. და რასახის გამოკითხვა ირჩია დღეს თემად ჩვენი Facebook-ის გვერდისთვის. ბაჩივალიშვილმა ახლა გავიგოთ სწორად. მოგესალმებით ყველას, მოგესალმები ნინო. დღეს ასეთი კითხვა მაქვს თქვენთან. ხშირად სარგებლობთ თუ არა საჭმლის გამოძახების სერვისით? მე პირადად ძალიან ხშირად სარგებლობ ხოლმე, საჭმლის კეთება ძალიან მიყვარს, მაგრამ სულ გადარბენაზე ვარ და მყდარი რომ მივდივარ სახლში, ძალიან მარტივია საჭმელი გამოიძახო, ძალიან კომფორტული. მაგრამ არიან ადამიანები, ვისაც ეს არ უყვარს და აუცილებლად სახლში გაკეთებული საჭმელი უნდა ჭამოს. რომელი ხარ თქვენ? ძალიან გვაინტერესებს, იაქტიურეთ და გაიგებთ რაში გვაინტერესებს, თან მოგვიანებთ. იცი რა, ეს სერვისი უფასო როცა არის, მაშინ ხო კიდევ უფრო კარგია. რაღაცა მგონი რამდენიმე კილომეტრის რადიუსში თუ გამოიძახებ საკვებს, არის ასეთი ბაზარზე ჩვენთან ოპერირებენ ასეთი კომპანიებიც, რომლებსაც მოაქვთ უფასოდ. ამაზე ალბათ უფრო შემდეგ კვირაში დავუთმობთ გადაცემას, ჩვენს გადაცემას. ახლა მოდით დღის მოვლენებს გადავხედოთ. ანსამბლი შავნაბადა საქართველოს დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით დანიაში სოლო კონცერტს გამართავს. კოპენჰაგენში ქართული ხალხური სიმღერების გამორჩეულ ნიმუშებთან ერთად აფხაზეთის სახელმწიფო ანსამბლი საქართველოს და დანიის ჰიმნებსაც შეასრულებს. ქართული მრავალხმიანი მუსიკა პირველად გაჟღერდება დანიის სამეფოს მე-18 საუკუნით დათარიღებულ ფრედერიკის სახელობის ტაძარში, რომელსაც მარმარილოს ეკლესიასაც უწოდებენ. შავნაბადას კონცერტს დანიაში მცხოვრები ქართველები, დიპლომატიური კორპუსის და ოფიციალური უწყებების წარმომადგენლები დაესწრებიან. აფხაზეთის სახელმწიფო ანსამბლი შავნაბადა კოპენჰაგენში 23 მაისს სიმღერებს. ძალიან მნიშვნელოვანია ანსამბლისთვის გამომდინარე იქიდან, რომ ჯერ ესეთი დამოუკიდებლობის დღეა, მერე მეორე ჩვენ გვექნება საშუალება იქ ემიგრანტებს შევხვდეთ და ჩვენი სათქმელი არა მხოლოდ სიმღერით, არამედ სიტყვითაც უთხრათ, იმიტომ რომ კონცერტის გარდა ჩვენ ხშირად გვეცემა საშუალება, რომ მათ გავესაუბროთ ერთგვარი მასტერკლასების საშუალებას, ჩატარების საშუალებაც გვეძლება და ასე შემდეგ. მოკლედ ეს ვიზიტი ჩვენთვის იქნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და გამორჩეული. შესრულდება როგორც ტრადიციული ხალხური მუსიკა, ასევე შესრულდება დანიის ჰიმნი, რომლის არანჟირებაც ანუ ხმებში გაშლა ეკუთვნის მიხეილ ჯავახიშვილს, შესრულდება ასევე საქართველოს ჰიმნი და პრინციპში შავნაბადა შეეცდება შეასრულოს ყველა ის უნიკალური ნიმუში, რომელიც ასე ვთქვათ მარგალიტებად არის წარმოჩენილი ჩვენს პოლიფონიაში. ილიაუნის თეატრის სცენაზე 14 მაისს უილიამ შექსპირის კომედიის ზაფხულის ღამის სიზმარის პრემიერა. ახალგაზრდა რეჟისორი საბა ასლამაზიშვილი თანამედროვე და ორიგინალური აღქმით კომედიაში ნაგულისხმევ ზაფხულის ბუნიაობის ღამეს 21 საუკუნეში არსებულ სიყვარულთან დააკავშირებს. რეჟისორი მსახიობებთან და ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებთან ერთად მაყურებელს საკმაოდ განსხვავებულ ვერსიას წარმოუდგენს. პრემიერას ჩვენი გუნდი განსაკუთრებული ინტერესით ელოდება, რადგან მინდა მაყურებელმაც იცოდეს ლისანდრეს ჰერმიას მოტრფიალეს როლს ჩვენი თანაწამყვანი ბაჩივალიშვილი ასრულებს. Ჩვენი თვალები შეუვარება ხმა ტკბილად მჟღერი. როცა მწვანე ბალახს მარგალიტის შემოსავს ხდება. ჩემი აზრით, იმიტომ უნდა ნახოს მაყურებელმა ეს სპექტაკლი, რომ ცოტა ამ ყველაფერში არის ექსპერიმენტი არა პიესის, არამედ უფრო ადამიანების ფსიქოლოგიების, ჯახის და სადამდე შეიძლება მივიდეს რეალურად ადამიანი თუ ის
თავის დემონებს მისცემს ბოლომდე გადმოსვლის საშუალებას. მე ვთამაშობ ჰერმიას. ეს როლი ჩემთვის ძალიან დიდი გამოწვევა იყო, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ქართული თეატრის სცენაზე ზაფხულის ღამის სიზმარი ამ კუთხით და ამ ვერსიით ჯერ არ დადგმულა. ამიტომ ეს მთელი რეპეტიციების პროცესი ძალიან საინტერესო იყო და მაინტრიგებელი, ბევრი რაღაცების გადალახვა მოგვიწია მსახიობებს და რეჟისორს ერთად. ამ პიესისგან ძირითადად ყველა ელოდება, რომ იქნება კომედია, რაღაცა ხალისი, სასაცილო, რეჟისორმა ცოტა სხვანაირად გადაწყვიტა, რომ დაედგა და კომიკური ელემენტები არის, მაგრამ ის ნამდვილად არ იქნება, რასაც ხალხი მოელის. ძალიან გვეხარდება 14-ში ყველანი თუ მოხვალთ და ნინო შენც თუ მოხვალ სპექტაკლზე 14-ში მე პირადად უბედნიერესი ვიქნები. რა თვითეს განსაკუთრებული მოპატიჟება, აბა არ მოვალ. წინასწარ გისურვებ წარმატებებს და ეხლა ხვდები რატომ გამოიძახებ ხოლმე საკვებს, არაფრის თავი არ გექნება, როცა პარალელურად ყოველ დღე ეთერში ხარ და თეატრში კი პრემიერისთვის ემზადები. აქედა რა უცნაურია ეს ყურე. სულ სხვა ადამიანებს რო უყურებ, ეხლა მე რო ვიყავ მეთქი რა ხდება. როგორ ჟღერდა, როცა მწვანე ბალახს მარგალიტის შემოსავს თვლები. ხო, ეს გეუცხოა, ხო? კარგი. შევაფასეთ, რა თქმა უნდა, 14 მაისს შენი მონაწილეობით სპექტაკლ ილიანის თეატრში. ცნობილი რეჟისორის დოკუმენტური ფილმის სრული ვერსია მრავალწლიანი ძიების შემდეგ აღმოაჩინეს და ახლა მინდა გიამბოთ, რევოლუციის წლისთავი, ასე ქვია ლეგენდარული დოკუმენტალისტის ძიგა ვერტოვის სურათს, რომელიც 1917 წელს რუსეთში მომხდარი რევოლუციის შესახებ მოგვითხრობს. ექსკლუზიური კინოჩვენება ფესტივალ სინედოკ თბილისის ფარგლებში საქართველოს ეროვნული არქივის კინოთეატრში შედგა. ამ დრომდე ფილმის მხოლოდ 12 წუთი იყო ცნობილი, უნიკალური კადრები რუსეთში განვითარებულ მოვლენებს, სამოქალაქო ომსა და ისტორიულ პირებს ასახავს. სინედოკ თბილისის მეორე დღის ჰაილაითი ძიგა ვერტოვის ნამუშევრის ჩვენება არის, რომელიც ცოცხალი მუსიკის ფონზე მიმდინარეობს. 100 წლის შემდეგ აღმოჩენილი 2 საათიანი ნამუშევრის სახელია რევოლუციის წლისთავი და ბუნებრივია ის მოგვითხრობს 1917 წელს განვითარებულ მოვლენებზე. რატომ არ იყო ეს ფილმი ცნობილი? ჩემი აზრით, იმიტომ რომ ფილმში დიდი დრო ეთმობა ტროცკის, რომელიც 1928 წლის შემდეგ პერსონა ნონ გრატად გამოცხადდა. ამიტომაც ეს ფილმი არასდროს არავის უჩვენებია. მის შესახებ კინოისტორიაშიც არაფერი წერია. ვერტოვმა საკუთარ მემუარებშიც კი არ ახსენა. ის არავის უნახავს და არც არავის სურდა რომ მოეძებნა, რადგან მისი გასაჯაროება სარისკო იყო. მაგრამ დღეს ეს შესაძლებელია. საბოლოოდ შეგვიძლია აღვადგინოთ ისტორიული სამართლიანობა. სამების ტაძრის შემდეგ ქართველი ხალხის მეორე ავტოპორტრეტი. კვირას 12 მაისს მახათას მთაზე იბერიის ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძარი იკურთხება. ღვთისმშობლის წილხვდომილობის დღესასწაული და უნიკალური პროექტი, რომელიც მთელ საქართველოს აერთიანებს. სანდრო ცხარაძე მოგვიყვება მახათის მთიდან კვირას დაგეგმილი საზეიმო წირვა-ლოცვის და ღონისძიებების შესახებ. სანდრო, მოგესალმები, რა იგეგმება კვირას მახათას მთაზე? შუადღემშვიდობის ნინო, ეს ადგილი, სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით, 2 დღის შემდეგ სრულიად საქართველოს ყურადღების ქვეშ მოექცევა. მახათას მთაზე ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძრის მშენებლობა პრაქტიკულად უკვე დასრულებულია და კვირას 12 მაისს დილის 8 საათზე ტაძრის კურთხევის ცერემონიალიც გაიმართება. კვირასვე 10 საათზე ტაძარში საზეიმო წირვა-ლოცვას აღავლენ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე. წირვა-ლოცვაზე დასწრება შეიძლება ყველა მოქალაქეს, მათთვის კი, ვინც ვერ მოახერხებს უშუალოდ ტაძარში მოხვედრას, ტაძრის ეზოში დამონტაჟებული იქნება სპეციალური ეკრანი. აქვე მზადდება სცენაც, სადაც წარსდგებიან ნიკოლოზ რაჭველი და ევგენი მიქელაძის სახელობის ეროვნული სიმფონიური ორკესტრი. ასევე სცენაზე გამოვლენ ნატო მეტონიძე, მარიამ როინიშვილი, ანსამბლები რუსთავი და შვიდკაცა. კლასიკურ ნაწარმოებებთან ერთად შესრულდება პატრიარქის საგალობლებიც და ასევე სიტყვით გამოვლენ ქტიტორები მერაბ კოკოჩაშვილი და ნინო სუხიშვილი. ეს ყველაფერი მოხდება კვირას 12 მაისს, იქამდე კი ნინო სუხიშვილი სპეციალურად ჩვენი გადაცემის ტელემაყურებელთან შესახვედრად მახათას მთაზე მოვიდა. მოგესალმებით ქალბატონო ნინო, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად.
ტაძრის კტიტორი, როგორც ვიცით, ნიშნავს ტაძრის მშენებელს. თუმცა ამ შემთხვევაში ეს სტატუსი, ასე ვთქვათ, საპატიო და ამავე დროს სიმბოლურია. თქვენთვის რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ხართ ამ ისტორიული მშენებლობის კტიტორი და მონაწილე? მოგესალმებით, ჩემთვის ძალიან დიდი პატივია, რომ ვარ ამ კტიტორთა სათათბიროს ერთ-ერთი წევრი და მით უმეტეს კიდევ უფრო პატივია ის, რომ ისეთ ადამიანებთან ერთად ვარ ამ სათათბიროში, ამ საბჭოში, რომელიც ჩვენი ქვეყნისთვის არის ძალიან ფასეული პიროვნებები, ნამდვილად ერის ძალიან პატივსაცემი და მისაბაძი მოქალაქეები. როგორ ფიქრობთ, რას შეცვლის აი ამ ტაძრის მშენებლობის დასრულება? როგორც ვიცით, ტაძარს საფუძველშივე ჩაედო ერთიანობის იდეა და რამდენად შეცვლის ეს ერის, ასე ვთქვათ, ერთიანობის იცით, მთავარი ის არის, რომ ამ ტაძრის მშენებლობაში მთელმა ერმა მიიღო მონაწილეობა. ეს არის უპრეცედენტო შემთხვევა. 1,100,000 ადამიანმა თავისი შესაწირი შეიტანა ამ ტაძრის მშენებლობაში და ზოგადად ღვთისმშობლის სავანის აღორძინებაში და აშენებაში, რომელიც აქ დაიდებს, ასე ვთქვათ, ადგილს და ერთიანობას რაც შეეხება, უკვე ძალიან დიდი მნიშვნელობა, რომ ერი გაერთიანდა ამ ტაძრის ასაშენებლად, რადგან ჩვენ ვიცით, რომ ღვთისმშობელი არის ჩვენი მფარველი და ჩვენი ქვეყანა არის მწილხვედრი დედა ღვთისმშობლის და ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ხდება ფაქტიურად კიდევ ერთხელ გაცნობიერება და პატივისცემა ჩვენი ზეციური მფარველის მიერ, რომელმაც პირველ საუკუნეში ჯერ გამოგზავნა ანდრია პირველწოდებული თავისი ხელთუქმნელი ხატით, აწყურის ხატად წოდებული და ზუსტად 12 მაისი არის ანდრია პირველწოდებულის შემოსვლის დღე საქართველოში და სიმბოლურიც არის, რომ ტაძარი ამ დღეს გაიხსნება. რაც შეეხება კიდე ერთიანობას, ნამდვილად ძალიან სასიხარულოა, რომ ყველა ჩვენმა მოქალაქემ, ვინც ამაში თავისი წვლილი შეიტანა და თუნდაც ერთი ლარით შემოსწირა ამ ტაძრის აშენებაში, არა მარტო თავისი სახელით, თავისი ოჯახის წევრის სახელით, თავისი მიცვალებულის სახელით და ფაქტიურად მოხდა მიწიერი და ზეციური საქართველოს გაერთიანება და ასევე ერთიანობა, რომელიც ბოლო დროს ცოტა შერყეულია, ერის ერთიანობა, აუცილებელია, რომ მომავალში ამას რაღაცნაირად დავეხმაროთ ჩვენ, იმიტომ რომ ერთიანობა კიდე მნიშვნელოვანია იმაში, რომ ჩვენი ეროვნული თვითმყოფადობისა და სულიერი ფასეულობების ერთიანობა მოხდეს და ზუსტად ეს სავანე ამას ემსახურება. აქ იქნება ტაძრის გარდა კიდე საგანმანათლებლო ცენტრი, აშენდება მუზეუმი და ზუსტად მოხდება ეს სულიერი და ინტელექტუალური განვითარების ერთიანობა. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის, ჩვენი სახელმწიფოებრიობის შენარჩუნებისთვის და მე მთვლი, რომ ეს ძალიან დიდი დღეა ჩვენი ქვეყნის ისტორიაში და თან ჩვენ ბევრ თარიღს ვზეიმობთ ერთდროულად. საქართველოს 2000 წელია ქრისტიანობის შემოსვლიდან, ასევე არის წელს წმინდა ნინოს 1700 წელი შემოსვლიდან და ეს ყველა თარიღი ნამდვილად სიმბოლურიც არის და არ არის შემთხვევითი. ამიტომ ძალიან დიდი დღე იქნება 12 მაისი ჩვენი ქვეყნისთვის. დიდი მადლობა ქალბატონო ნინო. მაყურებელს ვეტყვი, რომ 12 მაისს აქ გასამართ ღონისძიებას საქართველოს მთავრობის წევრები და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები დაესწრებიან და ასევე ყველა ის კტიტორი, რომელიც ტაძრის მშენებლობის დასაწყისიდანვე აქტიურად იყო ჩართული ამ პროექტის განხორციელებაში. ბედად მერგო რომ პრაქტიკულად ვაკვირდებოდი მთელი 10 წლის განმავლობაში მშვენიერებას, რასაც ერქვა ეს სახალხო მშენებლობა. ასეულობით 1000 ადამიანი არის შეხებაში და დამნაშავე ბჭყალებში, რო ვთქვათ, შექმნაში ახალი სიწმინდის, რომელიც არა მარტო მოწიწებას იწვევს, რაღაც ისეთი მისტიური გზნობაც ამაგრო, რაღაც ახალ შუქში შევდივართ. ეს ცენტრი იქნება იქ, სადაც როგორც ურბანისტები ამბობენ, ყველაზე დიდი განვითარება არის განსაზღვრული თვითთბილისის. აქ იქნება დარბაზები, აქ იქნება საკონცერტო, თეატრალური სპექტაკლების შესაძლებელი იქნება კინოდარბაზი, სადაც სრულიად აი პატარა ბავშვებიდან დაწყებული ანიმაციების ჩვენება იქნება. ესე იგი, ეს არის ცენტრი, სადაც კულტურა, განათლება, რწმენა
რწმენა ერთად იყრის თავს. ჩვენ ქტიტორებს ძირითადად ის ფუნქცია გვქონდა და გვაქვს ახლაც, რომ ეს თქვა საზოგადოებას ვამცნობთ, აი თქვა რა და როგორ შეიძლება გაკეთდეს, რა მნიშვნელობის არის, რომ ყველა თითოეულ ადამიანს შეუძლია თითოეული ლეპტა შეიტანოს და თავისი წვლილი ამ მშენებლობაში გაიღოს. ტაძრის გარშემო სამონასტრო კომპლექსი უნდა გაშენდეს 2010 წელს პატრიარქის ლოცვა-კურთხევით ამ ტაძრისა და სამონასტრო კომპლექსის მშენებლობა საერთო ეროვნულ საქმედ იქცა და სწორედ ამ მიზნით შეიქმნა საზოგადოებრივი გაერთიანება ივერიისა. ასევე ალბათ მაყურებელს ახსოვს, რომ პირველად საზოგადოების ინფორმირება ტაძრის მშენებლობასთან დაკავშირებით პაატა ბურჭულაძის საქველმოქმედო ფონდმა იავნანამ მოახდინა და ამ მიზნით მათ გამართეს ტელემარათონი, კონცერტი. კონცერტში მონაწილეობას იღებდნენ არაერთი ცნობილი ქართველი შემსრულებელი. ნინო, ალბათ შენს გემახსოვრება, იმიტომ რომ სწორედ შენ მიყავდა ეს კონცერტი. ნებისმიერ მსურველს დღესაც შეუძლია, რომ თითოლარი შესწიროს ტაძრის მშენებლობას ან საკუთარ სახელზე, ან თავიანთი ოჯახის წევრების სახელზე. 2010 წლიდან დღემდე მახათას მთაზე ამ ტაძრის მშენებლობის შემოწირულობა 75,000-ზე მეტმა ადამიანმა გაიღო, მათ მიერ მოხსენიებული ცოცხალთა და გარდაცვლილთა რიცხვი კი 1,100,000 საჭარბებს. გარდა ფინანსური შემოწირულობებისა, მრევლმა სიმბოლური წვლილი შეიტანა ტაძრის მშენებლობაში. 2011 წელს პატრიარქის ლოცვა-კურთხევით მახათას მთაზე 1000-ობით ადამიანი ჩამოვიდა საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან და მათ ტაძრის საძირკველში სახელობითი ქვები ჩააბრძანეს. ჩვენი მონაცემებით, სახელით და იმით საძირკველში. სულიერი დატვირთვა აქვს კულტურული და სულიერი. ატივცემ, რაც მომიტანეს აქამდე წინაპრებმა. რომ გქონდეს საშუალება 1 ლარი და 2 ლარი კი არა, 1000 ლარს შევწირავდი. აი ესეთი სურვილი განწყობა და არ მოგვიშალოს ღმერთმა ჩვენ ტაძრები. ჩვენ ყველა ვცდილობდით, რომ ვიყავით იმ ამბავში საწყისი როცა იყო და ნებისმიერი ჩვენი ქვიზდადება იყო, რომ იმისვლა და ეს გვერდში დგომა და ეს სიხარული რაც უნდა მე ყოფილიყო და რაც ველოდებით ახლა დღესდღეობით. ჩვენ რა ვიცი, თავიდანვე მართლმადიდებლური ხალხი ვართ, ჩვენი კულტურა მართლმადიდებლობასთან ასოცირდება და ძალიან მინდოდა რომ ჩემი წვლილი შემეტანა მის მშენებლობაში და როგორც კი დაიწყო შემშენებლობა, მაშინვე შევიტანე განცხადება ჩვენთან, რომ ჩამოეჭრათ ჩემი ხელფასიდან 5 ლარი, ეს იყო ჩემს მაგივრად, ჩემი დის მაგივრად და ჩემი ძმის მაგივრად, ძმისშვილის მაგივრად. დავიწყეთ ჩვენ ფულით და სხვათა შორის ძალიან ბევრმა თანამშრომელმა სიამოვნებით მივიღეთ მონაწილეობა. აღფრთოვანებული ვარ. აუცილებლად ვნახავ, როცა დასრულდება ეს კომპლექსი. საზოგადოება ივერიისას დაკვეთით 2016 წელს ათონის მთაზე დაიწერა და საქართველოში ჩამობრძანდა ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის სახელობის ხატის ასლი. მაყურებელს ვეტყვი, რომ ამ ტაძრის ამოქმედებით სამონასტრო კომპლექსის მშენებლობის მხოლოდ პირველი ნაწილი დასრულდა, მეორე ეტაპზე კი ამ ტერიტორიაზე უკვე საგანმანათლებლო ცენტრისა და მუზეუმის მშენებლობა იგეგმება. დიდი მადლობა. სანდრო ცხვარაძე გვერდებოდა მახათას მთიდან, ვიდრე მშენებლობა შემდეგ ეტაპზე გადავა, მინდა მაყურებელმა იცოდეს და შევახსენებ უბრალოდ, რომ კვირას ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძარს დილის 8 საათზე აკურთხებენ, 10 საათზე კი საზეიმო წირვა-ლოცვას მახათას მთაზე სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე აღავლეს. ჩვენ მხოლოდ მცირე ზომის რეკლამაზე გავალთ ახლა. პირდაპირ ეთერში ვაგრძელებთ ძველ გაზეთებში მოგზაურობას და ამ საშუალებას გვაძლევს ჩვენ ყოველდღიურად ეროვნული ბიბლიოთეკა და მისი ციფრული მატიანე. 1951-54 წლებში მესამე რაიხის მხარეს 30,000-მდე ქართველი იბრძოდა.
ლოზუნგი თავისუფალი საქართველოსთვის. ქართული ბატალიონები ატარებდნენ ისეთ სახელებს, როგორიცაა დავით აღმაშენებელი, თამარ მეფე, რუსთაველი და სხვა. ბრძოლის უნარიანობით და ღირსებით გამორჩეული ქართველი მეომრები ვერმახტის რიგებში ქართული დროშებით და სრულისამებრ ქართულ ჩოხებზე ადაპტირებულ ფორმებში იყვნენ გამოწყობილნი და მათ შორის ფიცად ქართულად დებდნენ. 1953 წელს ქართული ლეგიონის გაზეთი საქართველოს სტატიას ამ ჯარისკაცებს უძღვნის სწორედ. ქართველნი ომში ისეთივე უპირატესობით გამოირჩევიან, როგორც მტაცებლები სხვა ცხოველებთან. აქვთ შესაზარი ხმა და საოცარი სისასტიკე. ომშიც კი მღერიან და ბრძოლის წინ უკრავენ. ქართული ლაშქარი ერთი მთლიანი ორგანიზმია, რომლის ერთობის შემთხვევაში მისი დამარცხება შეუძლებელი. ამას ჯერ კიდევ არაბი ისტორიკოსები წერდნენ ჩვენზე. დღეს აქ ქართველთა თავგამოდება ომში დიდად აოცებთ, რადგან მათ არიციან, რომ ჩვენი ერი ოდითგანვე ომში გამოწვრთნილი და უშიშარია, წერს 1953 წლის ბერლინში გამოცემული ქართული გაზეთი. მე-19 საუკუნის საქართველოში შვედეთიდან ასანთი შემოქონდათ. 1888 წლის დროის გაზეთი ივერია წერს. დავიწყეთ გასყიდვა სრულად უშიშარის შვედურის სპიჩკებისა, რომელიც ბევრად განკარგებულია და გაუმჯობესებული. თეთრი ალი აქვს და ფრიად იაფადაცა ღირს. ნარდად მყიდველთ ბევრი დაეთმობათ კიდეც. ნარდად, ხვდებით, რომ ბითუმად იგულისხმება ამ შემთხვევაში, უნდა აღინიშნოს, რომ სწორედ მსგავსი ტიპის განცხადებები იყო გაზეთების ძირითადი შემოსავლის წყარო მე-19 საუკუნეში. ამიტომაც ყოველი ნომრის დასაწყისშივე მითითებული იყო რეკლამის მსურველთათვის საჭირო ინფორმაცია. 1862 წელს პირველი ქართული სასოფლო-სამეურნეო ორკვირეული გაზეთი გუთნის დედა გლეხობას თამბაქოს სწორად მოვლას ასწავლის. თურმე ამ პერიოდში ქვეყანაში თამბაქოსადმი ინტერესი ინტენსიურად იზრდებოდა და მას უფრო და უფრო მეტი მომხმარებელი გაუჩნდა. შესაბამისად, გლეხობამაც მე-19 საუკუნის მეორე ნახევრიდან დაიწყო მისი აქტიური მოშენება. სამეურნეო რჩევებს უთმობს გუთნის დედა თავის საგაზეთო გვერდებს. თამბაქოს მოსარწყავად ფრიად კარგია წვიმის წყალი, ასევე სარგებლიანია მდინარის წყლებიც. თუ რომ საამისოდ ჭის წყალს გამოიყენებთ, მორწყვის წინ იგი ცოტა ხნით უნდა დარჩეს ჰაერზედ, რომ გათბეს და ჰაერის მიზიდვით თავისი მავნებელი თვისება შეიცვალოს. გასიახლეები მოგვიმზადა ინტერნეტიდან, ბაჩი, სწორედ ახლა გავიგოთ მისგან. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ახლა გაგაცნობთ აფეის პუტკუნა ფისოს, რომელმაც ინტერნეტის გული თავისი დრამატული რეაქციებით მოიგო. აფეი მანდარიულ ჩინურად ნიშნავს სუქანს და აფეი თუ ეს ფისო ძალიან კეთილია, ძალიან ზარმაცი უყვარს ძილი და ჭამა. ზარმაცი ეძახეთ და აბა ცხვირწინ ჯოხი გაუქანავეთ, მაშინვე დრამატული წარმოდგენის მონაწილეები გახდებით. აფეი ჩინეთში ქალაქ ჯინგსუში პატრონთან ჩანგ ტენგთან ერთად ცხოვრობს. სულ აღარ თამაში ატარებს დღეებს და მე ეჭვი მაქვს, რომ ეს თამაშები გამიზნულია სწორედ ასეთი რეაქციების მისაღებად მისგან. რა სახეებს კერავს? ჩვეულებრივი ადამიანია. კარგით, თუ გიჭამიათ ისეთი გემრიელი საჭმელი, ისეთი გემრიელი კერძი, რომ ფიქრობთ თეფსაც ხომ არ დააყოლებდით პარემო. მოკლედ, სამწუხაროდ ამ იდეის განხორციელება ძალიან ცუდია და ბევრ გართულებას გამოიწვევს, განსაკუთრებით თუ ტრადიციულ ფაიფურის ჭურჭელზე ვსაუბრობთ ან მადონას სერვისზე. მაგრამ პოლონური კომპანია ბიოთერმი ამ პრობლემას შეეჭიდა და შეჭმადი ჭურჭელი შემოგთავაზა. სინამდვილეში ეს ინიციატივა ერთჯერადი ჭურჭელის გამოყენების შესამცირებლად წარმოიშვა. პლასმასის დაბინძურება ისედაც რეკორდულ მაჩვენებლებს აღწევს და ბიოთერმის საჭმელი ჭურჭელი ხორბლისგანაა დამზადებული და მასზე შეგიძლიათ ნებისმიერი რამ ჭამოთ, შემწვარის და მოხრაკულით, ჩაიც დალიოთ და ღვინოც. მიკროტალღოვან ღუმელში შეგიძლიათ გუშინდელი პიცა გააცხელოთ თუ მოგინდათ. ეს იდეა გასულ საუკუნეში პოლონელ ჯერზი ვისოცკის გაუჩნდა და მისმა შთამომავლებმა ბიოთერმის დამაარსებლებმა განახორციელეს როგორც იქნა. ასეთ საინტერესო ვიზუალიც აქვს თან. პურის ჭურჭელი. რეალურად ამ საკვებს პური არ უნდა მიაყოლო რა, თეფში უნდა მიაყოლო. შეჭამ თეფში რა არტყი. აი როგორ ილუკმებიან. ავიდა. ძალიან საინტერესოა, ეს რა გემოაქვს, ნეტა მაინტერესებს. და ახლა ტექნოლოგიური სიახლეები.
სიახლე Google-ისგან. Google ძებნის ფუნქციაში ახალ კიდევ ერთ ფუნქციას, ტავტოლოგიას გამოვიყენებ, ფუნქციას ამატებს. თუ გაინტერესებდათ როგორ გამოიყურება თეთრი ზვიგენი ახლოდან, შეგიძლიათ დასერჩოთ თეთრი ზვიგენი Google-ში ძალიან მალე და აუგმენტური რეალობის მეშვეობით თქვენ ნახავთ ასეთ საინტერესო თვისებას. Google-ი აი ესე თუ ხედავს ახლა მაყურებელი, ტელეფონით შეგიძლიათ თქვენი Google-ი მოათავსოთ თქვენ საძინებელში, თქვენი Google-ი კი არა, თქვენი ზვიგენი მოათავსოთ საძინებელში, ან მისაღებ ოთახში, ან სადაც გნებავთ. მათთვის ვინც არ იცის, აუგმენტური რეალობა არის ტექნოლოგია, რომელიც ციფრულ ინფორმაციას აინტეგრირებს რეალურ სამყაროში, ხმით, ვიზუალითაც და შეხებითაც ხშირად, რომელზეც კიდევ გესაუბრებით შემდეგ ბლოგში. და ტექნოლოგიის საწყისი ლეველი, ასე ვთქვათ, იყო პოპულარული თამაში Pokemon Go. თბილისში ძალიან ბევრი თამაშობდა, თამაში იყო პოკემონებს ეძებდი რეალურ ცხოვრებაში. და ახლა საინტერესო სიახლე ავსტრალიიდან ბანკნოტები, როგორც ვიცით, ჩვენს ყოველდღიური ცხოვრების ნაწილია, მაგრამ წიგნების მსგავსად ხშირად არ ვაკვირდებით რა წერია მასში. წიგნებს ვყიდულობთ ხოლმე, ვდებთ თაროს და შეიძლება წლები არ შევხედოთ წიგნით რა წერია. ასეთი რამ შეემთხვა სწორედ ავსტრალიურ $50 ბანკნოტს, რომელიც ოქტომბერში გამოვიდა და მხოლოდ 6 თვის შემდეგ შეამჩნიეს, რომ ბანკნოტზე შეცდომა იყო დაშვებული. კერძოდ სიტყვა responsibility-ში აკლია 100. თუ დააკვირდებით, შეამჩნევთ სურათზე ძალიან ძნელი გასარჩევი, იმიტომ რომ ძალიან პატარა შრიფტით წერია, მაგრამ ვიღაცამ აიღო გამადიდებელი შუშა, დააკვირდა და სიტყვა responsibility-ის ბოლოში აკლია 100. ეს $50 უკვე 46 მილიონი უპირობად დაიბეჭდა და ცირკულაციაში იყო, რაც დაახლოებით 1.6 მილიარდი ამერიკული დოლარია. და რა ვიცი, რა ენაღულებათ, იმათ 46,050 $50 აქვს. აბა ნეტად ჩვენ ვიკითხოთ, ჩვენ რამდენი $50 გვაქვს საერთოდ ცირკულაციაში ქვეყანაში. იცი რა, სხვა შორის ძირითადად გამადიდებელი შუშით აი ესეთ შეცდომებს ეძებენ და პოულობენ ნუმიზმატები. იმიტომ რომ ამ დროს ბანკნოტს ემატება ფასი, ანუ რაღაც იშვიათ ეგზემპლარად იქცევა, ну ეხა ჯერ არა, რა თქმა უნდა, როცა ამხელა რაოდენობით არის მიმოქცევაში, ამას ალბათ არც ამოიღებენ ამ ერთი 100 ბგერის გამოკლების გამო, ხო, მაგრამ ძალიან აქტიურად ადევნებენ ხოლმე თვალს ესეთ დარღვევებს ნუმიზმატები, ვიცი მე. და აუგმენტური რეალობაზე მინდა რომ გავაგრძელო. ახალი ტექნოლოგიური სიახლე, რომელიც ბაზარზე 2019 წლის იანვარში გამოჩნდება. აუგმენტური ან გაფართოებული რეალობის სათვალე. ეს სათვალე საშუალებას მოგცემთ ვირტუალურ სამყაროს თანამონაწილე გახდეთ. შეგიძლიათ თქვენი საყვარელი გადაცემის პირველ რიგებში აღმოჩნდეთ და კიდევ უამრავი ფუტურისტული და სამეცნიერო ფანტასტიკის ჟანრიდან წარმომავალი რაღაც თვისებები აქვს ამ სათვალეს. სადაც ახლა ხედავთ თქვენ ეკრანზე. ეს ამ სათვალის შემქმნელი კომპანია არის Epson-ი, იაპონური კომპანია Epson-ი და თვითონ სათვალეს ქვია Moverio BT30C. ეს სათვალე არც თუ ისე ძვირი ეღირება, როცა ცირკულაცია შევა და მინდა აღვნიშნო, რომ Moverio-მ აუგმენტური რეალობის სათვალეებზე მუშაობა დაიწყო Google-ამდე, როგორც გახსოვს Google Glass-ი იყო ესეთ სათვალე და Apple-საც ჰქონდა, რომელიც რაღაცა ცდილობდა, რომ ინტეგრირება მოეხდინა ამ ტექნოლოგიების, მაგრამ საბოლოოდ მაინც ამ კომპანიამ მოახერხა ამის განხორციელება. კიდევ აქვს საინტერესო ფუნქცია, შეგიძლიათ ამ სათვალით დაუკავშირდეთ Android-ის ოპერატიული სისტემის მქონე smartphones ან Windows-ის კომპიუტერს და შეგიძლიათ გადაიღოთ სურათები, მოიძიოთ ინფორმაცია სხვადასხვა ადამიანებზეც კი და სხვადასხვა შენობებზე და ასე შემდეგ, მუზეუმის ექსპონატებზე, რაც ნახეთ ახლა და ძალიან საინტერესო იქნება, ჩემი აზრით, იანვარში ამ დატესტვა, ასე ვთქვათ, ამ სათვალის. მე პირადად ერთ სული მაქვს. ხო, შენ გინდა რომ მოერიო ამ დროს და გავუსწრო წინ. მივხვდი. ახლა მოდი მოვლენების შუაგულში გადავინაცვლოთ, იმიტომ რომ ჩვენს ეთერს დღის ამბები აგრძელებს.
ნინო კიდევ ერთხელ მოგესალმებით ახალ ამბებს მოკლე 12-ზე გიორგი კიკაბიძე გიყვებათ. ინფექციის პრევენციისა და კონტროლის ერთიანი ეროვნული სტრატეგია და შესაბამისი სამოქმედო გეგმა საქართველოს არ აქვს. აუდიტის სამსახური ხმაურიან დასკვნას აქვეყნებს დოკუმენტის თანახმად არ არის შემუშავებული დეტალურად გაწერილი მეთოდოლოგია, რომლის მიხედვით რეგულირების სააგენტო უნდა ახორციელებდეს სამედიცინო დაწესებულებების კონტროლს, რაც ზრდის იმის რისკს, რომ სრულად ვერ გამოვლინდება სტაციონარულ დაწესებულებებში არსებული ინფექციის პრევენციისა და კონტროლის სისტემის ნაკლოვანებები. რა რეკომენდაციები აქვს აუდიტის სამსახურს, ვრცლად გიყვებით პირველზე. მალხაზ მაჩალიკაშვილს დღეს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში ელოდებიან, გამოკითხვა 15 საათზე დაიწყება. გეგმავდა თუ არა თემილა მაჩალიკაშვილის მამა სოსო გოგაშვილის და მისი ოჯახის წევრების მკვლელობას. სუსი ამტკიცებს, რომ იგეგმებოდა ტერორისტული აქტის ჩადენა დედოფლისწყაროს რაიონის სოფელ ზემო მაჩხაანში. სუსის უფროსის ყოფილი მოადგილის იოსებ გოგაშვილის მამის საფლავზე გოგაშვილის და მისი თანხლები პირების მისვლის დროს, რასაც მოყვებოდა მათი და სხვა მოქალაქეთა სიცოცხლის ხელყოფა. შვილმოკლული მამა დაკავებას არ გამორიცხავს. სუსმა უკვე გამოკითხა გავრცელებული აუდიო ჩანაწერის სავარაუდო ფიგურანტი მალხაზ მაჩალიკაშვილის ძმისშვილი მორის ჰუსეინ მაჩალიკაშვილი. მე არაფერი არ ჩამიდენია რომ დამაკავა. ესენი წელიწადზე მეტი ხანია ყველაფერს, ყველა სიბინძურას ჩადიან რომ ან დამაკავონ, ან რაღაც პროვოკაციაზე წამაგონ, ან რაღაც სადღაც შემატყუონ, ან რაღაცა ჩამადენინონ. იქ მოვითხოვ მე დამკითხონ მაგის მოსამართლესთან. თუ ეს არის შესაძლებლობა კანონით ჩემთვის მონიჭებული, ამას გავაკეთებ. თუ არა და მომიწევს მინდა თუ არა ჩემი შვილების ლებთან იმ ადამიანებთან დამკითხოს. თითქმის წელიწად ნახევარია მე ჯოჯოხეთში ცხოვრობ. არა თავისუფლებაზე. მე ჯოჯოხეთში ვარ წელიწად ნახევარი თითქმის. მალხაზ მაჩალიკაშვილის შემთხვევაში ვინაიდან იგი მოწმის სტატუსით იკითხება, არ მოქმედებს სისხლის სამართლის კოდექსის 114 მუხლი, რომ მხარეს, დაცვის მხარეს უფლება ჰქონდეს მოითხოვოს მაგისტრატ მოსამართლესთან მოწმის დაკითხვა. ვინაიდან ჩვენ არ ვართ მხარე. სისხლის სამართლებრივი დენის ფარგლებში ბრალი არ არის საყენებული შესაბამისად მაშინ როდესაც ბრალი არ არის წააყენებული ჩვენ არ ვართ მხარე, იგი არის უბრალოდ მოწმე ამ სტატუსით და მოწმე ვერ ისარგებლებს. გამოკითხვის პარალელურად პანკისის ხეობაში ადგილობრივების შეკრებას გეგმავენ. პანკისელები ამბობენ, რომ ხელისუფლება მალხაზ მაჩალიკაშვილს არასწორი მეთოდებით ებრძვის და მას თემილან მაჩალიკაშვილის საქმის გადაფარვას სურს. ხეობაში აცხადებენ, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიერ გავრცელებული აუდიო ჩანაწერი მაინც ვერ გადაფარავს იმ დანაშაულს, რომელიც სახელმწიფომ თემილან მაჩალიკაშვილის საქმეზე ჩაიდინა. სუს არ აქვს განზრახული მისი დაკავება და ასე გაჩერება. მე ვფიქრობ, რომ უფრო მისი გატეხვა და საზოგადოების თვალში მისი, ასე ვთქვათ, მხარდაჭერის შემცირება. ძალიან სასაცილო ქვეყანაში ვართ, თუ ძალიან დიდი ტერორისტული თავდასხმა ავიცილეთ და ასე ვთქვათ, ტერორისტები ისევ თავისუფლად არიან. ძალიან უბრალოდ შეკერილი ამბავია. დღეს პანგის მოსახლეობა ზუსტად ამ თემებზე იმსჯელებს. განცხადება შემუშავდება და გავრცელდება, ოღონდ ზუსტად კონკრეტული მისამართი, ანუ ის მისამართი იქნება შეიძლება მთლიანად ქვეყნის საზოგადოების მიმართ იყოს და მთავრობის მართლაც. დააკავებენ თუ არა მალხაზ მაჩალიკაშვილს. ქართულ ოცნებაში დარწმუნებულები არიან, რომ ჩანაწერი ავთენტურია. მათი თქმით, სუსმა ქვეყანას დიდი დანაშაულია არიდა. რაც შეეხება თემილა მაჩალიკაშვილის საქმეს, მართო გუჩი ამბობენ, რომ მათ საკითხთან დაკავშირებით ვახტანგ გომელაურის მხრიდან დეტალური ინფორმაცია მიიღეს, როდესაც სუსის უფროს პარლამენტში დახურულ ფორმატში უსმენდნენ. ჩვენ ყველამ ნახეთ, რომ იგეგმებოდა სავარაუდოდ უმძიმესი დანაშაულის ჩადენა და ჩვენმა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა მოახდინა აღნიშნულის პრევენცია. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. რაც შეეხება კონკრეტულ მტკიცებულებებს, ეს არის კონკრეტული უწყების პრეროგატივა, დაველოდოთ კონკრეტულ ქმედებებს, ვინაიდან ჩემი ინფორმაციით გრძელდება შესაბამისი საგამოძიებო მოქმედებების განხორციელება. თუ ამ ადამიანის როლი და მონაწილეობა ამ პროცესში ეს რეალური დაგეგმვა იყო და მართლა ხდებოდა
ამ პროცესების წარმართვა იმ ხარეს, რომ კონკრეტული ტერაქტი ყოფილიყო ჩადენილი, როგორც თავადაც ხადებენ, ასეთ შემთხვევაში ცხადია უნდა იყოს მიღებული სხვაზობებით. სულდია ძალიან ის, რომ გაუთქმელობის დოკუმენტი აქვს მოწერილი ხელი ადვოკატს და ერთ-ერთ გამოკითხულ პირს უკვე, ეს ნიშნავს იმას, რომ პროკურატურას გამოძიებას ზოგადად ექნებათ საშუალება ისაუბრონ მათთვის სასურველი ინფორმაციაზე, ხოლო მეორე მხარე ვერ ისაუბრებს. რამდენიმე წუთის წინ პარლამენტში საინიციატივო ჯგუფის სახელით ეკაბესელიამ კონსტიტუციაში ცვლილებების პროექტი დაარეგისტრირა. პროექტი მოსამართლეთა უვადოდ არჩევის გაუქმებას ეხება. დადების ჯგუფის სახელით ვაინიცირებთ და ვიწყებთ დღეს კონსტიტუციაში ცვლილების პროექტს. მოსამართლეთა უვადოდ არჩევის წესი უნდა შეიცვალოს ვადიანი არჩევით. ამას სჭირდება კონსტიტუციური ცვლილება და რადგან 76 დეპუტატი დღეს არ არის მზად ამ პროექტის ინიცირებისთვის, თუმცა არის გარკვეული ჯგუფი დეპუტატების, სჭირდება 200,000 ჩვენი თანამოქალაქის ხელმოწერა. ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მოწოდებით ერთხელ უკვე გადავდგით ნაბიჯი და ეს არის სწორი ნაბიჯი, რომ მოსამართლის უვადოდ დანიშვნა იძლევა შესაძლებლობას მოსამართლე იყოს უფრო მეტად დამოუკიდებელი. კონკრეტულ პირებს თუ რა აქვთ რაიმე ინიციატივის და ცვლილების განხორციელების სურვილი, ეს უკვე მათი სურვილია. საროსკიპოს სახელად პიონერი და სექსშოპი კიკუ გირჩის ოფისში საროსკიპო გაიხსნა. 1 საათით ფაქტის დაკავება 49 ლარი და 90 თეთრი ეღირება. ზურაბ ჯაფარიძემ რამდენიმე წუთის წინ ბრიფინგი გამართა და პროსტიტუციის ლეგალიზაცია მოითხოვა. პარტიაში აცხადებენ, რომ ტრაფიკიკის პრევენციისთვის ლეგალიზაცია საუკეთესო გამოსავალია. კადრებს, რომელსაც თქვენ ახლა ხედავთ, +18 კატეგორიას განეკუთვნება. სხვადასხვა ინსტრუმენტები, რომელიც მოგვეწოდა სექსშოპმა კიკუ. ასეთ იყო ამ დროისთვის განვითარებული მოვლენები. დღის ამბები პირდაპირ ეთერში ზუსტად 13 საათზე ეთუნა ეცკერვალთან ერთად დაბრუნდება, ასე რომ დარჩეთ პირველზე. სწორედ პირველ საათამდე გამოგეთიშებით დროებით. დაბრუნება ნაცნობ გარემოში და ძველი პოზიცია ახალი დატვირთვით. თბილისის საერთაშორისო კინოფესტივალის დირექტორი გაგა ჩხეიძე კვლავ საქართველოს კინემატოგრაფიის ეროვნულ ცენტრს ჩაუდგა სათავეში. ისევ ცენტრის ხელმძღვანელის რანგში მისი ახალი გეგმები ახლა კიდევ უფრო საინტერესოა. ამიტომ ბატონი გაგა სტუდიაში მოვიწვიეთ. მადლობა მობრძანებისთვის. და პირველ რიგში მინდა კითხოთ თქვენს შემდეგ 2005-8 წლებში ხელმძღვანელობდით კინოცენტრს. მე მინდა ახლა მოგილოცოთ პირველ რიგში ამ თანამდებობაზე თქვენი აღდგენა. მე ვიცი თქვენ როგორი მახსოვს, როგორი რეფორმატორული ნიჭით გამოირჩეოდით მაშინ. ჩვენ ახლა მაყურებელს გავახსენებთ რამდენი რამ გაკეთდა თქვენი ხელმძღვანელობის პერიოდში, მაგრამ რა თქმა უნდა პირველ რიგში გვაინტერესებს მიხვედით და დაგხვდათ 4 დირექტორის შემდეგ რა დაეტყო, რა შეიცვალა და რამდენად სწორად არის, როგორ ფიქრობთ, ცენტრში განაწილებული როლები? ანუ მე ვიგულისხმე, მოხდება თუ არა რაღაც ცვლილებები ადამიანური რესურსის უპირველეს ყოვლისა დიდი მადლობა მოწვევისთვის. ჩემთვის ძალიან სასიამოვნოა თქვენს ეთერში კინოცენტრზე და ზოგადად კინოს პოლიტიკაზე საუბარი. რა თქმა უნდა, რეფორმა, რომელიც ალბათ ჩატარდება უახლოეს ხანებში, მოიცავს სტრუქტურულ ცვლილებებსაც. იმიტომ რომ კინოს კანონის მიღებიდან გავიდა უკვე 20 წელი. ბევრი რაღაცა იქაც შესაძლებელია. ეს იყო კოპირება სხვა ქვეყანაში არსებული კანონისა თავის დროზე, მაგრამ ძალიან კარგი საქმე გაკეთდა ამით. შეიქმნა კინოცენტრი, რომელიც არის სუბსიდიების გამანაწილებელი, ასე ვთქვათ, ორგანიზაცია. და არა მარტო კინოცენტრს ვალდებულება აქვს აღებული, რომ კინოპოლიტიკა განახორციელოს, შეიმუშაოს ქვეყანაში და ამავე დროს განახორციელოს. 20 წლის წინ ქართულმა სახელმწიფომ გადაწყვიტა, რომ კინოს სჭირდება დახმარება და ასეა ევროპის უმრავლეს ქვეყანაში აუცილებლად საჯარო ფული არსებობს, ეს იქნება გადასახადების გადამხდელი ხალხის ფული თუ თქვა სხვა საჯარო ფონდები. ევროპულ კინოზე უპირველესად მუშაობს სწორედ ესეთი სუბსიდიები.
რაც შეეხება თვითონ სტრუქტურულ ცვლილებებს კინოცენტრის შიგნით, ეს აუცილებელია, იმიტომ რომ ორგანიზმმა უნდა იმუშაოს კარგად, უზადოდ, ყოველგვარი დაბრკოლების გარეშე და შემდეგ შეიძლება მან ბოლომდე შეასრულოს ის ფუნქციები, რომელიც აკისრია კინოს კანონის მიხედვით. თქვენი ხელმძღვანელობის შემდეგ ცენტრს ხელმძღვანელობდა ჩხეიძე, თამარ ტატიშვილი, ნანა ჯანელიძე, ზურა მაღლაშვილი. მე მაინტერესებს იცით რა, მე მახსოვს თქვენი ძალიან გამორჩეული ნაბიჯები კინოცენტრმა სწორედ თქვენი ხელმძღვანელობის დროს დაამყარა პირველი საქმიანი ურთიერთობები და მოლაპარაკებები დაიწყო კანის ფესტივალთან, ქართული კინო წარსდგა ბერლინის ფესტივალზე. აი ამ გადმოსახეთიდან 2008 წლის შემდეგ 11 წელი გავიდა, ხო და თქვენ ისევ ამ თანამდებობაზე ბრუნდებით. როგორ ფიქრობთ, რა გააკეთეს წინამორბედმა ხელმძღვანელებმა, თქვათ, ჩვენი ქართული კინო საგარეო პოლიტიკისთვის, თქვათ, კარგი და რამე ხوار დააკლეს შიდა პოლიტიკას? საერთოდ უნდა ითქვას, რომ 2005 წლამდე ძნელია ვილაპარაკოთ რაღაცა მიზანმიმართულ რაღაცა პოლიტიკაზე, რადგან მოგეხსენებათ, რომ მაშინ კინოცენტრი არსებობდა, მაგრამ მას არ ჰქონდა მხარდაჭერა, ფინანსური მხარდაჭერა სახელმწიფოს მხრიდან. ყველაფერი შეიცვალა 2004 წელს, ახალი მოგხსენებათ ხელისუფლება ჩაუდგა ქვეყანას სათავეში და აი ამ დროიდან იწყება 2005 წლიდან იწყება სისტემური დაფინანსება კინოცენტრის. ამან თქმა უნდა შეცვალა. და სწორედ ამ დროს დაემთხვა ის, რომ ჩვენ გავატარეთ გარკვეული რეფორმები, ჩამოვაყალიბეთ სისტემა, თუ როგორ უნდა იმუშავა შესარჩევ კომისიებს, როგორ უნდა მიღებულიყო გადაწყვეტილებები კინოფილმების დაფინანსების შესახებ და ასე შემდეგ, ხო? სწორედ მაშინ თქვენ სწორედ ბრძანეთ, რომ დამყარდა პირველი კონტაქტები საზღვარგარეთ, ეს იყო ჩვენი პირველი მონაწილეობა 2006-ში ევროპულ კინობაზარზე ბერლინში, ბერლინალის დროს. შემდეგ დავამყარეთ კონტაქტი კანის ფესტივალთან, მომამზადეთ პირობები იმისათვის, რომ გახსნილიყო ჩვენი პავილიონი, რომელიც უკვე წლებია ძალიან წარმატებულად ფუნქციონირებს ყოველ ფესტივალზე. აი ახლა დაიწყება სულ მალე კანის ფესტივალი და ჩვენ გარკვეული თვალსაზრისით საქართველოს წარდგენილია ამ ფესტივალზე. ჩვენ ჩამოვიყვანეთ მაშინ პირველად ევრიმაჟის დირექტორი საქართველოში და გავაცადეთ ჩვენთან არსებული სიტუაცია. ეს იყო 2006 წელი ასევე. შემდეგ უკვე ამას ლოგიკურად გაგრძელდა ეს პროცესი და 2011 წელს საქართველოს შეუერთდა ევროსაბჭოს ამ ძალიან საინტერესო პროგრამას, რომელიც კოპროდუქციებს აფინანსებს და ჩვენ სულ ყოფილი სულფასოვანი წევრი ვართ აი ამ გაერთიანების. მე ვფიქრობ, რომ ქვეყნის გარეთ ძალიან ბევრი გაკეთდა და ეს ტრადიცია და ეს მიმართულებები რა თქმა უნდა გაგრძელდეს, იმიტომ რომ ჩვენს წინაშეა ურთულესი ამოცანები დიგიტალიზაციასთან დაკავშირებით, ინტერნეტ პლატფორმების განვითარებასთან დაკავშირებით, ჩვენ გვინდა რომ აი იმ ბაზარზეც გავიდეთ, ეს იქნება Netflix-ი თუ სხვა დიდი კომპანიები, ასევე გაიხსნა თქვა აზიის ბაზარი. აზია ძალიან საინტერესოა ჩვენთვის კონტაქტებით, კოპროდუქციის წარმოების მხრივ და ფილმების გაყიდვის თვალსაზრისითაც, ასე რომ ჩვენ ამ მხრივ არ უნდა მოვადუნოთ ყურადღება, თუმცა მე ვიტყოდი რომ რაღაცა წლების პერიოდში, ხო 10-დან 16-მდე მანდამაის დიდი ყურადღება არ ექცეოდა ქვეყნის შიგნით მიმდინარე კინოპროცესებს და კინოპოლიტიკის. ნუ თქვათ, აი არსებობდა ძალიან ბევრი პრობლემა კინოსტუდია ქართულ ფილმთან დაკავშირებით. კინოცენტრი შეეძლო გარკვეული თვალსაზრისით დახმარებოდა მათ რაღაცა ჩამოყალიბებაში, სტრუქტურის შექმნაში, ასევე ქართული ფილმის გულისხმობს აქციურ საზოგადოებას, რომელიც 25 წლის წინ შეიქმნა და დღეს ფაქტურად არაფრის პატრონი აღარ არის, ძალიან მცირე დარჩა იმ ძველი დიდებიდან და ძველი სიმდიდრიდან, რაც მას გააჩნდა. არსებობს ქართული ფილმის განვითარების ფონდი, რომელიც ძალიან საინტერესო ტერიტორიაზე არსებობს, ეს არის ძველი კინოსტუდია აღმაშენებელზე და მისი განვითარება შეიძლება, რა თქმა უნდა, თუ ინვესტიციებს მოვიზიდავთ. გარდა ამისა, საუბარია კინოაკადემიაზე და ასევე კინოთეატრებზე. კინოთეატრების გარეშე მიუხედავად იმისა, რომ დღეს შეიძლება კომპიუტერზე უყურო ფილმს და თქვათ ეს არ არის პრობლემა, ხო? ფილმს ნახავ ყველგან, ხო? ფილმს ნახავ ყველა ვარიანტში, თუ მოინდომე, ან გადმოწერ, ან რაღაც არალეგალური ასლების საშუალებით, მაგრამ მაინც აქვს კინოთეატრში ნახვას განსაკუთრებული ხიბლი და
ფილმები, კინოფილმები იქმნება სწორედ კინოდარბაზებისთვის, ხო? იქ სადაც საუნდი ხმა არის ძალიან კარგად, გამოსახულება კარგია, ეს არის ფილმის ერთატყურების რაღაცა სიამოვნებაც და კინოთეატრებს არ დაუკარგავს, როგორც ჩვენ ვაკვირდებით ევროპაში თავისი ფუნქცია. ჩემთვის ყოველთვის მაგალითი არის სკანდინავიის ქვეყნები, სადაც ძალიან კარგად აწყობილი სისტემაა, ვთქვათ, და ეს სისტემა მოიცავს ბევრ კომპონენტს, ხო, დისტრიბუციას, ექსჰიბიციას, ანუ ფილმების ჩვენებას და ასევე წარმოებას, რა თქმა უნდა. ყველა ეს კომპონენტი კარგად როცა მუშაობს, მაშინ შეიძლება ითქვას, რომ ქვეყანაში აწყობილია კინოცხოვრება. მე მახსოვს კინოსახლის დიდი დარბაზი, კინოჩვენებებისთვის განკუთვნილი დარბაზი, სადაც წლების მანძილზე უფრო აქტიურად დუღდა ცხოვრება. იყო შეხვედრები, ამ თემას ახლა ხას უსვამ, იმიტომ პირველ რიგში, რომ მოგვეხსენება, რომ კინოთეატრებში დღეს ბილეთები ღირს საკმაოდ ძვირი, კინოსახლის დარბაზში კი მოხვედრა შეიძლებოდა გაცილებით უფრო ხელმისაწვდომ ფასად. დღეს რა ხდება ამ დარბაზში და რამე გეგმები ხო არ გაქვთ მაგალითად? ეს ძალიან გულდასაწყვეტია, რა თქმა უნდა, რომ ეს დიდი დარბაზი, რომელიც ჩვენ გვახსოვდა სადაც ბავშვობაში მართლა ნახულობდი განსაკუთრებულ ფილმებს და იქ სხვა პროგრამა იყო ვიდრე ზოგადად კინოთეატრებში. კინოსახლს ჰქონდა ეს პრეროგატივა, რომ თქვა ეს ჩვენებინა ისეთი ფილმები, რომლებიც არ იყო კინოგაქირავებში საბჭოთა კავშირში. ეს ტრადიცია საბჭოთა 20 წელია უკვე ეს დიდი დარბაზი დაკეტილია, ეხლა აღდგა სწორედ კინოაკადემიის საშუალებით პატარა დარბაზი და იქ რაღაცა ჩვენებები ტარდება და შეხვედრებიც. მაგრამ ნუ იმედი გვაქვს, რომ უახლოს მომავალში დიდ დარბაზსაც რაღაცა ეშველება, ის მოითხოვს საკმაოდ დიდი ინვესტიციას. ჩვენ დავეხმარებით კინოაკადემიას, რომ ეს რაღაცნაირად მოვიზიდოთ ეს თანხები, რომ აღდგენილი იყოს დარბაზი. თუმცა, რა თქმა უნდა, კინოაკადემია ადრე კინოკავშირის სახელწოდებით არსებობდა. კინოაკადემიამაც უნდა გადადგას გარკვეული ნაბიჯები რეფორმების თვალსაზრისით და რეორგანიზაციის. და ბოლოს ყველაზე მნიშვნელოვანი შეკითხვა, მიუხედავად იმისა, რომ თქვა 2008 წლის შემდეგ თქვენ აღარ იყავით ხელმძღვანელი კინოცენტრის, ახლა შეუდექით ამ საქმიანობას ხელახლა, ამ ხნის განმავლობაში, რა თქმა უნდა, იყავით აქტიურად დამკვირვებლის როლში, იმიტომ რომ აყურებელს შევახსენებ, რომ ბატონი გაგა ჩხეიძე გახლავთ დამფუძნებელი და ის ხელმძღვანელობს თბილისის საერთაშორისო კინოფესტივალსაც. ამ პერიოდში გაიზარდა დაფინანსება. მაგრამ რა თქმა უნდა ეს არ არის საკმარისი და განსაკუთრებით იმ დროს, როდესაც ქართული კინოს მიმართ ასეთი ინტერესია დღეს ევროპაში. ახლა ერთ-ერთი ქართული ფილმი ემზადება კანის ფესტივალზე საჩვენებლად და შესაფასებლად. როგორ ფიქრობთ, როგორ შეძლებთ ახლიდან ხელმძღვანელის რანგში გაუზარდოთ კინოცენტრს და კინოხელოვანებს დაფინანსება? ეს რა თქმა უნდა მტკივნეული საკითხია ძალიან. ჩვენთან ეს დაფინანსება შედგება მხოლოდ სუბსიდიების, პირდაპირ სახელმწიფო სუბსიდიებისგან. ჩვენ გვინდა და ძალიან დიდი სურვილია, რომ ალტერნატიული დაფინანსების წყაროები მოვიზიდოთ. ჩვენ კინოცენტრს როგორც სიპს აქვს კომერციის უფლებაც. ანუ ჩვენ შეგვიძლია რაღაც კომერციულად წარმოვიდეთ, აქედანაც შემოვიდეს დამატებით დაფინანსება. გარდა ამისა, გსურს რომ დავარწმუნოთ კინოსექტორი, კერძო სექტორი უკაცრავად, რომ კინოში ფულის ჩადება გარკვეულად მომგებიანია. არსებობდა ესეთი პროექტი, TBC ბანკთან ერთად განხორციელდა, მაგალითად TBC ბანკმა თავის თავზე აიღო 12 მოკლემეტრაჟიანი მხატვრული ფილმის დაფინანსება და ეს ძალიან კარგი იყო ახალგაზრდა დამწყები რეჟისორებისთვის, რომ მათ აი ესეთი ასპარეზი გაუჩნდათ შესაძლებლობები გადაეღოთ, ხო? ჩვენ ალტერნატიულ დაფინანსებას ვეძებთ ყველგან და გავაგრძელებთ ამ საქმიანობას. არსებობს სისტემები, რომელსაც ჩვენ ვერ გადმოვიღებთ ესე ადვილად, მაგალითად ფრანგული სისტემა, სადაც აი დაფინანსება მოდის გაყიდული ბილეთების რაღაცა პროცენტი და ჩვენ მცირეა ეს რაოდენობა, თქვა გაყიდული ბილეთების კინოში, რომ ამაზე აი ეს არ არის დიდი თანხა, თქვა, მაგრამ ძალიან საინტერესოა მაგალითად ტელევიზიებთან ურთიერთობა. ტელევიზიები ვალდებულები არიან სკანდინავიის ქვეყნებში, მაგალითად ასევე საფრანგეთში, რომ გარკვეული პროცენტი თავიანთი მოგების თუ რაღაცა და თავის წვლილი შეიტანონ კინოწარმოების დაფინანსებაში, იმიტომ რომ კინოფილმებს ისინი იყენებენ ასევე როგორც საკუთარ პროდუქტს, რომელსაც მე აჩვენებენ თავის მაყურებელს, ასე რომ აი ეს
ურთიერთობა ტელევიზიასა და კინოცენტრს შორის და სახელმწიფო სტრუქტურას შორის ძალიან მნიშვნელოვანია. ხო, ну რა თქმა უნდა, იმ ბაზრებზე, რომელზეც ახლა თქვენ ბრძანეთ რეკლამაც გაცილებით უფრო ძვირი ღირს და ტელევიზიებში შესაძლოა უფრო მეტის გაღება შეუძლიათ. არ ვიცი, რამდენად გამოვა ეს ჩვენთან, მაგრამ ალბათ ამის შესახებ თქვენ უფრო მეტი გაქვთ ნაფიქრიც. მე მინდა მაყურებელს შევახსენო, რომ გაგა ჩხეიძე იყო ჩვენი სტუმარი, ის სულ რამდენიმე დღეა 2 მაისიდან შეუდგა კვლავ ჩაუდგა სათავეში საქართველოს ეროვნულ კინოცენტრს. მე მინდა წარმატებები გისურვოთ და ვიმედოვნებ, რომ თქვენი ცენტრი აქტიურად ითანამშრომლებს ჩვენს გადაცემასთან და მუდმივ ინფორმაციულ ველში გვამყოფებთ. მადლობთ. ტრადიციული რეწვის სახელოსნოების მეორე საერთაშორისო ფესტივალზე მინდა გიამბო წელს რაბათის ტერიტორიაზე მოეწყობა ახალციხეში. ისტორიულად ხელოსნობისა და ხელსაქმის ერთ-ერთ მნიშვნელოვან ცენტრში ტრადიციული სახელოსნოები მეორედ გაცოცხლდება. კვანცა ბერუკაშვილი გიამბობთ ახალციხის ადგილობრივი ოსტატების და ფესტივალის შესახებაც. უნდა გავაცხელოთ ღუმელში განსაზღვრულ ტემპერატურამდე. დანა, ხანჯალი, ცული, სატევარი. ახალციხელი ბორის თათეშვილის სხვადასხვა სახის იარაღს ფოლადისგან 20 წელზე მეტია, რაც ამზადებს. ნამუშევრებს წინაპრებისგან მემკვიდრეობით მიღებული ტრადიციული ბაწარაულის მეთოდით ქმნის. მისი ორნამენტები ყურადღებას განსაკუთრებულობით არასტანდარტული მოხაზულობით იპყრობს. ცოტა რთული პროცესია, ძალიან დიდ შრომას და ენერგიას მოითხოვს. თითოეულ ნაკეთობის დამზადებას გააჩნია. დაწყებული 2 დღიდან დამთავრებული თვენახევარი 2 თვემდე. გააჩნია რას ვაკეთებ. ყოველ დღე რასაც ვაკეთებ, მეორე დღეს უფრო უკეთესი მინდა გავაკეთო და ასე გრძელდება უკვე 20 წელიწადი. ალბათ კიდე გაგრძელდება. შემდეგი ეტაპი არის უკვე ტარის მორგება. იარაღებისთვის ტარის მოსარგება სხვადასხვა მასალას, კამეჩის, ირმისა თუ ლოსის რქებს, ხესა და ფოლადს იყენებს. გართობით დაწყებული საქმიანობა ბორის თათეშვილს პროფესიად ექცა. რამდენი ნამუშევარი აქვს 20 წლის განმავლობაში შექმნილი ვერ იხსენებს. იარაღს ძირითადად გამოფენისთვის, ტურისტებისა და საკუთარი კოლექციისთვის ქმნის. ახლა ტრადიციული რეწვის სახელოსნოების მეორე საერთაშორისო ფესტივალისთვის ემზადება. შარშანელ ფესტივალზე სულ მქონდა 6-7 ნამუშევარი. ეხლა შევეცდები უფრო რაც მქონდა ამ ნამზადებს უყველას მივიყვან ბოლომდე სრულ სახეს მივცემ და ალბათ 10-11-მდე მაინც. თან თავარი ისაა, რომ წელს უფრო გასაყიდი მექნება, შარშან არ მქონდა გასაყიდი. ამას ქვია კეხი, აი ჩონჩხი რა. და ამაზე ვაწყობთ. ახალციხეში მარდის დასახლებაში მცხოვრები უჩა ზედგინიძე თავიდან ფეხსაცმელს კერავდა. ერთ დღეს კი მეგობარმა შესაკეთებლად უნაგირი მიუტანა. მას შემდეგ ოსტატთან უნაგირების შესაკერად საქართველოს სხვადასხვა კუთხეებიდან ჩადიან. დაში ეს ცალეს ვაკეთებ და წესიას ნორმალურს. ეგეთი შემთხვევა ჯერ არ მქონია, რომ ჩემო შეკერილმა უნაგირმა ვინმე ცხენი გააფუჭოს. ყველა კმაყოფილია და კიდევ აქეთ-იქით მცხეთაში და იქით-აქეთ არიან ხელოსნები კერავენ, მაგრამ ისინი აქ ჩამოდიან და მე მაძლევენ შეკვეთას. უნაგირი არის ძალიან რთული შესაკერი, ხანგრძლივი პროცესია. უნაგირის კერვა და შედგება მრავალი დეტალებისაგან. 54 წლის უჩა ზედგინიძე გარდა უნაგირებისა საკუთარი ხელით სამკერტურს, საძუეს, ლაგამს, აღვირსა და უზანგებს ამზადებს. რეწვის სახელოსნოების საერთაშორისო ფესტივალზე ისიც მეორედ მონაწილეობს. ამბობს, რომ მსგავსი ღონისძიებები ადგილობრივი ოსტატებისთვის დიდი სტიმულია. ფესტივალი ივნისის ბოლო რიცხვებშია დანიშნული და იქამდე რისი საშუალებაც მექნება გავიტან. შარშან მონაწილე არ ვიყავი უბრალოდ და დამსწრე ვიყავი და ძალიან მომეწონა, საინტერესო იყო და წელს ვაპირებ მონაწილეობის მიღებას. წავიღებ ჩემს თოჯინებს, მანამდე მივუმატებ რამდენიმეს და ახალციხელი ხათუნა მაღრაძე 8 წელია თოჯინებს ქმნის. თვითნასწავლი მეთოჯინეთ საგანგებოდ ემზადება რეწვის სახელოსნოების საერთაშორისო ფესტივალისთვის, რომელიც ახალციხეში წელს მეორედ მოეწყობა. რაბათის ციხის ტერიტორიაზე საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან და უცხო ქვეყნებიდან მოწვეული ოსტატები საკუთარ ნამუშევრებს გამოფენენ.
თავარი ამ ღონისძიების ამოცანა არის ის, რომ საზოგადოებას გავაცნოთ ტრადიციული რეწვის სახელოსნოები და მათი ხელობა და მათი სანახაობრივი მასტერკლასები, რითაც გამორჩეული არის მათი საქმე, გავხადოთ ასევე ცნობილი ტურისტული და სხვა კომპანიებისთვის. ჩვენ ველოდებით ძალიან ბევრ სტუმარს, ველოდებით მათ შორის საერთაშორისო მონაწილეებს. ახალციხის რაბათის ტერიტორია არის ესეთი ძალიან საინტერესო ლოკაცია იმისთვის, რომ ამ შუა საუკუნეებრივ გარემოში განვათავსოთ ტრადიციული რეწვის სახელოსნოები. რაბათის ციხე რეწვის ოსტატებს წელს 28-დან 30 ივნისის ჩათვლით უმასპინძლებს. სამდღიანი ღონისძიების ფარგლებში ღია მასტერკლასებიც მოეწყობა. შეიძლება? თავარი არის ტელეფონი არ ჩაგივარდეთ აბაზანაში. აბაზანის რომელიმე ხო, გარნიტურში და თუ ზღვაში ჩაგივარდეთ არის შანსი მისი დაბრუნების, ამაზე ხა ვაჩი უფრო კარგად გვიჩვენებს და გვიამბობს. ნამდვილად ინტერნეტში ვრცელდება ვირუსული ვიდეო, რომელშიც თეთრი ვეშაპი ბელუგა წყალს ჩავარდნილ ტელეფონს უბრუნებს გოგონას. რა თქმა უნდა, ეს ინტერნეტს არ გამორჩა, უკომენტარო და არ დატოვა და გაჩნდა უამრავი თეორია იმის შესახებ, თუ ვინ არის ეს ვეშაპი. ერთ-ერთი თეორიის მიხედვით ეს სწორედ ის ვეშაპია, რომელიც ერთი კვირის წინ ნორვეგიის საპორტო ქალაქთან აღმოაჩინეს და რომელიც სავარაუდოდ რუსი ჯაშუში იყო. მეორე თეორიის მიხედვით ვეშაპს უბრალოდ ყელში ამოუვიდა ჩვენი საქციელი და გოგონას უთხრა, ჩემს სახლში ნუყრი შენ ნაგავსო. ესეთი კომენტარებიც ხდება. რაც არ უნდა იყოს, ნათელია, რომ ამ პლანეტაზე ჩვენ მართლა არ ვცხოვრობთ და ცხოვრობენ ჩვენზე არანაკლებ გონიერი და თბილი არსებები, ჩვენი თანადედამიწელები, რომლებსაც ისევე უნდა გაუფრთხილდეთ, როგორც ეს ბელუგა გაუფრთხილდა ამ გოგონას, რომელმაც დაკარგა თავისი ძალიან ძვირიანი ტელეფონი. ბათუმის დელფინარიუმში ნამყოფი ხარ? ბათუმში არა, ადრე რო იყო თბილისში, იქ ვარ ბავშვობაში ნამყოფი და იცი რომ ესეთი სპეციალური ატრაქცია აქვს. სადაც შეგიძლია დამატებითი საფასური გადაიხადო, მოკლედ და შედიხარ პირდაპირ იმ აუზში, სადაც ცურავენ დელფინები და ეს არის დაუვიწყარი შთაბეჭდილება, აი ყველას ვურჩევ ნახოს და განიცადოს და რაც ყველაზე მთავარია თავის შვილს განაცდევინოს, იმიტომ რომ არიან უკეთილშობილესები, მართლა უთბილესები, ეს ძალიან სლიკინა და საყვარელი ზედაპირი ხო აქვს და ეს საოცარ ხმებს გამოსცემენ, აი არ ვიცი, მე გადაუღე ვიდეო ჩემ შვილს, ოღონდ ხარ გამომიქვეყნებია ჩვენი ოჯახური ალბომისთვის გადაუღე არქივისთვის და ძალიან ხშირად დავრუნებულ ვარ ამ ვიდეოსთან და შემიხედავს. იმიტომ რომ ეს არის რაღაცა თან გეთამაშება გაცურავებს, ნუ აი საოცრად თბილი და საყვარელი არსებია. ძალიან მეგობრულები, ძალიან ჭკვიანები არიან თან და მე მახსოვს ბავშვობაში წამიყვანა მამაჩემმა და დელფინს დაახატინეს ნახატი შუშაზე. და ეგ ნახატი მაქვს კიდევ. სახლში ვიდეოს მაყოფილად. ახლა მოდით ხელოვნების სიახლეებზე გადავიდეთ. მათემატიკა და ხელოვნება უცნაურად შეირწყა პოლონელი მხატვრის რომან ოპალკას შემოქმედებაში, ერთიდან უსასრულობამდე, ასე ვქვია მის შემოქმედებას. მხატვრობაში მათემატიკა ყოველთვის იყო და არსებობდა, მაგრამ ძირითადად გეომეტრია მძლავრობდა და დადგა ახლა ალგებრის დროც. ამ მიმართულებით ოპალკა უკვე 46 წელი მუშაობდა. პირველი ციფრი ერთიანი 65 წელს, 1965 წელს დახატა თეთრი საღებავით შავ ტილოს და ყოველ დღე 400 რიცხვს ამატებდა. ყველა მისი შემოქმედება ასეთ ერთიან ნამუშევრად უნდა წარმოვიდგინოთ და მისი პირველ ტილოზე სხვადასხვის 35327-მდე მივიდა ოპალკა. 72 წელს მან გადაწყვიტა, რომ ყველა მომდევნო ტილო 1%-ით გაეთეთრებინა, ანუ შავიდან ნელ-ნელა უფრო ღია ტონებში გადადიოდა და 2008 წელს უკვე რიცხვებიც და ტილოც ერთი ფერის იყო. ამ სტილით 222 ტილო შეასრულა და ის ამბობდა, რომ მისი მიზანი იყო ასულიყო ციფრამდე 7 რიცხვამდე 7,777,777. რაღაც საკრალულ რელიგიურ და ფილოსოფიურ დატვირთვას ატარებდა. მაგრამ მხოლოდ 5,607,259-მდე მიაღწია. რა ცოტამდე მიუღწევია. მოკლედ იგლი აღნიშნავდა, რომ მისი გამოწვევა უსასრულოდ აღეწერა და დაეხატა ეს ციფრები. ანუ მისი
მას უნდა ეჩვენებინა ჩვენთვის როგორი წარმავალია და როგორი სასრულები ვართ ჩვენ და როგორი უსასრულოა სამყარო და მე მგონი ძალიან ყოხტად და ლამაზად გამოუვიდა ეს ყველაფერი რაც ვნახეთ. მე მგონი შენც. კარგი, მადლობა. ახლა მოდი გავიდეთ რეკლამაზე, ვიდრე ჩვენს მაყურებელს ტრადიციულად დავპირდით და შევუსრულებთ ამ დანაპირებსაც ცოცხალ შესრულებას გულისხმობ მუსიკალურს ტრიო ბალადას ველით რეკლამის შემდეგ ტელეკომპანია პირველის პირდაპირ ეთერში. სიცოცხლე შენი ხავს აპრილის თოს მაგრამ როგორ შეველი მალე გარბის დრო ბოლოს მაინც მოვა ის დეკემბრის თვე დაიწყება თოვა და წაბლის ერთვე ნელა გათეთრებს და სილდება ყველა და ბერებულს ნელა გათეთრებს და სილდება ყველა და ბერებულს Stvalებს aset vilstakas Drovat sheibralebs Drogataskas Shemot shebi marato Shestart sadaksebs Dres vigatsis khato Dres vigatsis mze Archevan stalodis, nu sheashavtes, charatorem modis, iorgovistave. Nela neba, gatetrevs tmes, charatorem modis, iorgovistave. Charatorem modis, iorgovistave. დიდი მადლობა ტრიო ბალადა უკრავდა და მღეროდა ახლა თქვენთვის ის გვირდება დღეს კიდევ ერთ საკონცერტო ნომერს ახლა კი მინდა გავარკვიო პირველ რიგში ის რომ თქვენს ტრიოში არის ცვლილება 2 წელია რაც საზოგადოება გიცნობ და მე პირადად ძალიან დიდი გულშემატკივარი ვარ თქვენი მაგრამ ხვდები რომ ერთი წევრი შეიცვალა თქვენს ტრიოში გაგვეცანით კი ბატონო მე უკვე 2 წელია ამ ტრიოში ვარ, რაც ჩვენმა მეგობარმა არა მარტო ბიჭების, ასევე ჩემმაც, გიო გოგსაძემ ვეღარ მოახერხა რაღაც მიზეზების გამო ტრიოში მოღვაწეობის გაგრძელება და ბიჭებმა შემომთავაზეს მეც ანუ ნოდიკო მეტრეველის დახმარებით კიდევ ერთხელ გამეორდები და მადლობა მას ამისათვის. და იმის შემდეგ ესე მოვდივართ ერთად და ანუ როგორც ასეთი თავიდან არ ყოფილა იდეა და აზრი ჩემი ტრიოში მისვლის ის რომ გაგვეგრძელებინა რაღაც ერთჯერადი თანამშრომლობა უფრო იყო თავიდან ვიდრე რაღაც როგორც ხდება მუდმივ შემადგენლობაში შემოიერთა ზუკა ბახტაძემ და ბალანჩივაძემ ბაჩო მაღლაკელიძემ ეხლა უკვე ლევან ქუთათელაძეც ცოტა ახლოს მინდა გავისნო ყველა თქვენგანი იცით რატო იმიტომ რომ მე მახსოვხართ
თქვენ რა თქმა უნდა სხვადასხვა სატელევიზიო გადაცემებიდან ვიცი რომ ეხლა მაყურებელს მინდა ვამცნო უბრალოდ რომ 2 ივნის ამზადებთ კონცერტს თეატრალურ უნივერსიტეტში, ხო? თბილისის კინოსა და თეატრის უნივერსიტეტში, რის წინასწარ გისურვებთ წარმატებებს. მე მინდა თქვენი მუსიკალური წარსულის შესახებ ვამბოთ ეხლა მაყურებელს, რომ უკეთ გაგიცნოთ. მაგალითად, არ ვიცი, ბაჩი. მოგესალმებით. მუსიკალური წარსული ბავშვობიდან მოყვება, სამივეს ბავშვობიდან ვღერით და მე და ლევანი ქუთაისიდან ვართ, ქუთაისში ვღეროდით ფოლკლორის სასახლეში ერთად. მე რავი თბილისში ჩამოვედით, მე თეატრალურ უნივერსიტეტში ჩავაბარე ლევანმა აკადემიაში და რაღაცა შეიკრა ის სულისკვეთება თუ რაღაც სურვილი იყო, რომ რაღაც ჩამოგვეყალიბებინა ანსამბლი, თეატრალური ანსამბლი, ჩვენ ჩამოვაყალიბეთ ადრე, როცა შეიქმნა. და იქედან დაიწყო რაღაცა კვარტეტი, ტრიო, რაღაცები და ესე ცალკეული შემადგენლობები გაჩნდა, ხო? ქუთაისში ვიცი რომ ძალიან მუსიკალური ოჯახის წარმომადგენლები ხართ, ეხლა მე ვიცი, რაღაც ამ ბოლო დროს ისე გამოდის სულ ქუთაის ვეხმიანები ჩვენს დაცემაში, მაგრამ მართლა ძალიან გვიყვარს ეს ქალაქი და მინდა რომ თქვენს ოჯახებზეც გვიამბოთ. ვიცი რომ ღერიან თქვენთან ოჯახში და ეს ოჯახური სიმღერის ტრადიცია მოყვებათ, ხო? კი, რა თქმა უნდა, ანუ სიმღერის სიყვარულით, ანუ ესეთი განსაკუთრებული სიყვარული პირველი შეხება მუსიკასთან, მე პირადად ოჯახში მქონდა და ბაჩოსაც. პირველად როცა მოვისმინე ჩემი მშობლების ნამღერი, აი მაშინ ჩამებეჭდა განსაკუთრებულად სიმღერის მიმართ სიყვარული და იქედან მომყვება ეს დავაფიქსირე და მართლა ასეა რა და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას, როცა პირველად ეხები რაღაცას განსაკუთრებულს და ეს ამ შემთხვევაში ოჯახიდან მოდის, კი რა თქმა უნდა, ჩვენი სამივეს ასე ვთქვათ ოჯახები მღერიან და აქედან გამომდინარე ჩვენც რაღაცნაირი დამოკიდებულება გვაქვს ამ ყველაფრის მიმართ. ზუკა, თქვენც გვიამბეთ, თქვენ სად მღეროდით ბავშვობიდან და რა მიმოქმედა, ხო, რა მოახდინა თქვენზე ასეთი სასარგებლო გავლენები, ახლა რასაც უსმენდი, ეს თამამად შემიძლია გავაცხადო. მეც თამამად შემიძლია ვთქვა, რომ მუსიკას პირველად ბაბუა ჩემამაზი არა, ესე რომ ვთქვათ, ბაბუ მღეროდა და ჩემი მშობლებიც ანუ უსმენობით არ გამოირჩევიან, მაგრამ ესე სასიმღერო კარიერა მოცეკვავეები იყვნენ ჩემი მშობლები და ასე რომ ვთქვათ, ბაბუსგან უფრო მომყვება ეს ყველაფერი. ვინ იყო ბაბუ? სახლში მღეროდა მხოლოდ? ბაბუ, კი, ბაბუ სახლში მღეროდა, თავის სამეგობროსთან ერთად, დიდი სამეგობრო ყავდა, ზურა ბალანჩივაძე. რავი, ჩემთვის ერთ-ერთი უსაყვარლესი ადამიანი. ჭერს ხდიდნენ თქვენთან ოჯახში მისი მეგობრები? ხშირად, ძალიან ხშირად და ამ გარემოში გავიზარდებ ეს შემდეგ. იყო ჯასუ კახიძის მიჭუნათა კაპელა, ჩემ ცხოვრებაში ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდი, ესე რომ ვთქვათ. რა ვიცი, ბატონ ჯანსუხს ხო დიდი მადლობა კიდე გელაფარჩუკიძეს აუცილებლად მისი დიდი დამსახურება ამ კაპელის იყო ამ კაპელის არსებობა. ამის შემდეგ ჯანუს გარდაცვალება, ბატონი უკაცრავად ჯანსუხის გარდაცვალების შემდეგ უკვე ანსამბლ ძლევარში განვაგრძე მოღვაწეობა, ესე რომ ვთქვათ და უკვე რომ ჩამოვყალიბდი რა მინდოდა, როგორ მინდოდა, შევხვდი უკვე ბიჭებსაც, დღეს გახლავართ აგრეთვე ანსამბლ ჰერიოს წევრი. ძალიან სასიამოვნოა, თქვენი პროდიუსერი მაია ღუღუნიშვილი ყავს. სტუმრად მაიკო, პირველ რიგში მინდა კითხო, ასე ტრიოებს ყოველთვის არ ყავთ პროდიუსერები, ხო? რაღაცა ლიდერი ყავთ, რომელიც განაგებს ურთიერთობას საზოგადოებასთან, მედიასთან, დამკვეთებთან და ასე შემდეგ. შენ როგორ ფიქრობ, როგორც პროდიუსერმა რა შეგიძლია გაუკეთო თანამედროვე ქართული სიმღერის ტრიოს? მოგესალმებით პირველ რიგში, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. პრინციპში ბიჭები უკეთ იტყოდნენ რა მიზნები აქვს ჩვენთან მიმართებაში, მაგრამ იცით რა, მეც ხო ჟურნალისტი ვარ, საპროდიუსერო გამოცდილება იქაც მაქვს და რაღაცნაირად მსგავსია, დაგეგმვა ჭირდება ყველაფერს, რომ მე ის ყველაფერი სწორად განვითარდეს. ამიტომ ტრიო იქნება ეს სოლო მომღერალი ანსამბლი თუ ასე შემდეგ, ყველა სჭირდება ერთგვარი მენეჯერი, რომელიც იმ პრაქტიკულ სამუშაოებს შეუმსუბუქებს და არიდებს რაღაცა სხვა აი ესეთ რუტინულ გეგმებსაც დაუსახავთ ალბათ ალბომის ჩაწერას ხარ ფიქრობთ. ცხადია, ბიჭები წერენ ახალ სიმღერებს, უკვე დაახლოებით 5-6 სიმღერა აქვს ჩაწერილი, თუმცა ეს ეტაპი დროებით შევაჩერეთ, იქიდან გამომდინარე, რომ გეგმავთ უკვე ახსენეთ საპრეზენტაციო საღამოს, ესე დავარქვით საპრეზენტაციო კონცერტი და ზუსტად საპრეზენტაციო გარემოში მოვიფიქრეთ აი ამ კონცერტის გამართვა, დაახლოებით 180 კაციანი, 200 კაცამდეც კი არ ეტევა აი ამ დარბაზში, დოდო ალექსიძის
ცნობილი სახელოსნო თეატრალური, ვისაც აქვს დამთავრებული ყველა მიცის ეს დარბაზი, ახლა თან გარემონტა და ძალიან კარგი აკუსტიკაც არის, გარემოც არის და ვფიქრობ, რომ ბიჭებისთვის კომფორტული იქნება აი ამ სიტუაციაში სიმღერა და ჩვენ ველოდებით იმ ადამიანებს, ვისი შეფასებაც ამ ეტაპზე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ სწორად წარმართოთ ჩვენი მომავალი. იგივე შემდგომში უკვე რომელი სიმღერებზე გავაკეთოთ აქცენტი, რომელიც და ჩავწეროთ და შემდეგ შევიტანოთ ალბომში და ასე შემდეგ. და უკვე აი ალბომის პრეზენტაცია ვფიქრობ, რომ უნდა იყოს უფრო მეტი ადამიანისთვის ხელმისაწვდომი და უფრო ისეთი საკონცერტო გარემო მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. თქვენი რეპერტუარი რითი შემოიფარგლება? იცით რატომ ვამბობ ამას? იმიტომ რომ ყველა კოლექტივს უნდა რაღაცით იყოს გამორჩეული. თქვენ იმდენად ჰარმონიულად ეწყობა ხა თქვენი ტემბრები. მე მხოლოდ სიამოვნებას ვიღებ თქვენი მოსმენისას და ეს უკვე ძალიან მისასალმებელია, მაგრამ ხშირად არის რომ ჯგუფები ირჩევენ რაღაც განსაკუთრებულ რეპერტუარს იმისთვის რომ გამოირჩეოდნენ ძალიან ინდივიდუალობით. გაქვთ ასეთი მიდგომაც თქვენ? გეტყვით აუცილებლად ჩვენი მიდგომა არა მარტო ასე ვთქვათ არის მხოლოდ ჩვენი აზროვნება, ჩვენ მიმართეთ პროფესიონალ მუსიკოს, ქალბატონ ნანა კალანდაძეს, ასე ვთქვათ, ვის ხელშიც არის ტრიო ბალადას მუსიკალური გემოვნება ჩვენთან ერთად, რა თქმა უნდა და ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. მაიკოსაც დაუსვით კითხვა, რომ ანუ როგორც პროდიუსერი როგორ ხედავთ, ამ ჩვენი სურვილი იყო ეს, რომ ტრიოს ყოლოდა პროდიუსერი, ტრიოს ყოლოდა მუსიკალური ხელმძღვანელი და ტრიოს ყოლოდა ის ადამიანები, ვინც თავის საქმეს პროფესიონალურად შეასრულებდნენ, რა თქმა უნდა, ჩვენთან ერთად. ამ შემთხვევაში რეპერტუარსაც შეეხება ყველას ცალ-ცალკე განსაკუთრებული და განსხვავებული გემოვნება გვაქვს, მაგრამ გემოვნებაზე ასე ვთქვათ, ვჯერდებით საბოლოო ჯამში იმ რეპერტუარზე, რასაც ვაკეთებთ, რა თქმა უნდა, ქალბატონ ნანასთან ერთად. ამ რეპერტუარიდან ვიცი, რომ კიდევ ერთ ნომერს შეგვისრულებთ დღეს, ხო? აუცილებლად შეგისრულებთ არჩილ კერესელიძის ძალიან საყვარელ და გამორჩეულ სიმღერას არჩილ სულაკაურის ლექსზე მე განაღვინო დამათრო. ეს არის კინოფილმიდან ორი ოჯახი. გისმენთ. მე განაღვინო დამათრო მე შემწუროდი ლამაზო დამათრო შენ მაღიმილამა და სიყვარული დამავსო ეს გაზაფხული საღამო შენი ეს გაზაფხული საღამო შენი წამწამთა ჭრილია ახლა რომ ასე დავდივარ შენი თვალების ბრალია მე განაღვინო დამათრო შენი ეშხით ვრალი ვარ ეს გაზაფხული საღამო შენი გულივით ვირია ეს გაზაფხული საღამო შენი წამწამთა დიდი მადლობა. მართლა ძალიან ვისიამოვნეთ მეც და ვფიქრობ ჩვენმა მაყურებელმაც, რომელსაც ახლა უნდა დავემშვიდობო. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენ სტუდიაში დღეს მღეროდნენ და საკუთარ თავს გაცნობდნენ TV პირველის მაყურებლებს ტრიო ბალადა, რომელსაც 2 ივნისს აქვს საპრეზენტაციო კონცერტი კინოსა და თეატრის უნივერსიტეტში თბილისის. მე გისურვებ წარმატებებს ამ საღამოზე. იმედი მაქვს, რომ თქვენს მომავალ გეგმებს არ გამოგვაპარებთ არც ჩვენ და არც მაყურებელს, რომელსაც უკვე ორშაბათამდე დავემშვიდობები. ნახვამდის.